დღესახალი სტილით 30 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს ღირს და ღმერთშემოსილ მამა ანტონ დიდს, წმინდა მეფე თეოდოს დიდს. წმინდა ანტონი დიდი ეგვიპტის სოფელ კომაში მცხოვრები დიდგუაროვანი და კეთილმსახური ქრისტიანების ოჯახში დაიბადა 251 წელს. მშობლების გარდაცვალების შემდეგ მან მთელი ქონება გლახაკებს დაურიგა. უმცროსი და შევედრა მეცნიერთა მისთა მორწმუნეთა ქალწულთა და მისცა იგი სიქალწულესა განზრდად. თვითონ კი თავისი სოფლის მახლობლად ერთ ქოხში დაეყუდა და მოსაგრე ცხოვრება დაიწყო. ანტონი საკუთარი შრომის ნაკოფით ირჩენდა თავს და მოწყალებასაც გასცემდა. ამის შემდეგ წმინდანი სოფლისგან მოშორებით აკლდამაში დაემკვიდრა. აკეშმაკები შეეცადნენ მოეკლათ ღვთის რჩეული, თავს დაეცნენ და სასტიკად გვემეს იგი, ვითარმედ ვერ შესაძლებელ არს იგი კაცთაგან ეგოდენი ტანჯვაი და გვემაი ყოფად. ღმერთმა არ დაუშვა ანტონის სიკვდილი. მეორე დღეს საზრდელის მოსატანად მოსულმა ჭაბუკმა იპოვა ცოცხალ მკვდარი მოსაგრე და სოფელში ჩაიყვანა. სოფლელებს წმინდანი მკვდარი ეგონათ და მის დასამარხად იწყეს მზადება. მაგრამ შუაღამისას ანტონი გონს მოვიდა და შეევედრა მეგობარს, აღკიდებად და მიღებად სამარედვე და არავის განღვიძებად. მისი სიმტკიცე აღემატებოდა მტრის ძლიერებას. დემონები მაინც არ ცხრებოდნენ, ველურ მხეცებად და ქვეწარმავლებად გარდაისახნენ და ცდილობდნენ არჩეული ადგილიდან დაეძევებინათ ბერი. წმინდა მამა ჯვრის საჭურველით განასხმიდა მათ, უეცრად ზეცით გარდამომავალი ბრწყინვალე ნათელი გამოჩნდა. ანტონი წყლულებისგან განიკურნა, წამოდგა და ნეტარებით ხადა უფალს: სადა იყავ, რა არა პირველვე გამოჩნდი, რა ითამცა სალმობანი ჩემნი დააცხრვნენ? პასუხად გაისმა: აქა ვიყავ ანტონ, არამედ მოველოდე ხილვად შენსა სიმხნესა, ხოლო აწ რამე თუ დაუთმე და არა იხილე, გექმნე შენ მარადის შემწე და იყო შენ სახელოვან ყოველსა ქვეყანასა. ამ დროს წმინდა მამა 35 წლის იყო. მან უკვე დემონებთან ბრძოლაში საკმაოდ გამოცდილებით აღჭურვილმა გადაწყვიტა თებაიდის უდაბნოში სიღრმეში შესულიყო და იქ განეგრძო მოღვაწეობა მარტორდ მარტო სრულ მდუმარებაში. დევნის შეწყვეტის შემდეგ ნეტარი მოსაგრე დაუბრუნდა მეუდაბნოების ღვაწლს. ღმერთმა თავის რჩეულს სასაულთქმედების ნიჭი მიმადლა. იგი ეშმაკებს განასხმიდა და სნეულებს კურნავდა. ღირსმა ანტონიმ 85 წელი დაყოლა უდაბნოში. სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე წმინდა ანტონი მითხობა მისი გვამი იქვე უდაბნოში დაეფლათ და არ მოეწყოთ მისი დიდებული გადასვენება ალექსანდრიაში. ღირსი ანტონი მშვიდობით მიიცვალა 347 წელს, 105 წლის ასაკში. მისი ნეშტი ორმა მოწაფემ, მოძღვრის ანდერძისამებრ უდაბნოში, ერთ განკრძალულ ადგილას მიაბარა მიწას. წმინდა ანტონიმ მდიდარი ლიტერატურული მემკვიდრეობა დაგვიტოვა, რომელიც დღესაც ასაზრდოებს ქრისტიანთა სულებს. 544 წელს ღირსი მამის უხრწნელი ნაწილები ალექსანდრიაში გადაასვენეს. მე-15 საუკუნეში კი ისინი არასში, წმინდა ივლიანეს სახელობის ტაძარში დააბრძანეს.